Am შენობაში დღეს უკვე ნახავთ ისეთ ყველა მომცხედან რუსეთის აგენტები. Ანუ ქართული ოცნების წარმომადგენლებია. Ღია დავინახეთ ყველამ თუ ვის მხარეს არის ქართული ოცნება და თუ რა სურს თმათ რეალურად აი წაიყვანონ ჩვენი ქვეყანა. მათ სურთ რომ საქართველო რავი გახდეს რუსეთი და ამისთვის აკეთებენ ყველაფერს. ადგე და გამოხვიდე დადგე რაღაცა კარვით ან დინამიკით ან მოუბერტით რომ გამოფენა მოაწყო. Ანუ უბრალოდ სასწრაფოში რომ ჩასწინო შეიძლება გითხრა რომ ეს ხმაური მოქალაქეს აღიზიანებს და ამიტომ გააქვს ეს ასტენ თუ არ გააქროთ ორი კვირი დაგაპატიმროთ. Რაღაც ამ აბსურდებში ვართ, მაგრამ სინამდვილეში უნდა გავიაზროთ, რომ ეს აბსურდი, რაზე შეიძლება ჩვენ გაგვეცინოს, რაზე შეიძლება ჩვენ Facebook-ზე დავპოსტოთ, რომ აი რაღაცა სასაცილო კომენტარი გაუკეთოთ, სინამდვილეში ეს უთხრის ქვეყანას ძირს. Ერთი ნაბიჯი უკან, ორი ნაბიჯი წინ. Მაშინ, როდესაც საზოგადოების პროტესტი გამწვავდა, უკან დაიხიეს. Უფრო სწორად, უკან დახევა მოუწიათ. Ქვეყანაში შექმნეს კომპრომისის ილუზია. ემოციური ფონიც ჩაცხრა. Რამდენიმე თვეში კი ხელსაყრელი დრო გამონახეს და შეტევაზე გადავიდნენ. Დაჩქარებული წესით, სამ დღეში დააკანონეს მორიგი რუსული კანონი, რომელიც მარტივად რომ თქვათ, ზღუდავს გამოხატვის თავისუფლებას და აძლიერებს ავტორიტარიზმს. Ქართულმა ოცნება მარტში ვერა, თუმცა ოქტომბრის დასაწყისში მიზანს ნამდვილად მიაღწია. Საქართველო რუსულ რელსებზე სვლას განაგრძობს. 2014 წლის 16 იანვარს იანუკოვიჩმა მიიღო იდენტური საკანონმდებლო პაკეტი, სადაც ციტატა რომ მოიყვანოთ იანუკოვიჩის დიქტატორული კანონებიდან ასე დაარქვა მაშინ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მის ამ გადაწყვეტილებას, იყო შემდეგი: დემონსტრანტებს ეკრძალებათ კარვის, სცენის და ხმის გამაძლებელი აპარატურის დამონტაჟება. ხო, ანუ იგივეა და სასჯელი 15 დღემდე პატი რობა მაშინაც 15 დღე იყო იანუკოვიჩის უკრაინაში და ახლაც ოღონდ ხელისუფლებამ ერთი რამე უნდა გაითვალისწინოს კარგად კანონის მიღებიდან თვენახევარში იანუკოვიჩის გაქცევა მოუწია რუსეთში ხო ამიტომ მსგავსი რეჟიმები იდენტურად ამთავრებენ ახალი ცვლილების თანახმად აქციის მონაწილეებს ეკრძალება დროებითი კონსტრუქციის მოწყობა თუ ის საფრთხეს უქმნის შეკრების ან მანიფესტაციის მონაწილეებს ან სხვა პირებს ხელს უშლის პოლიციის მიერ საზოგადოებრივი წესრიგისა და უსაფრთხოების დაცვას იწვევს საწარმოს დაწესებულების ან ორგანიზაციის ნორმალური ფუნქციონირების შეფერხებას შეკრების ან მანიფესტაციის ჩატარებას არ უკავშირდება. ეს კანონიც თავისი შინაარსით დიახაც არის ის კანონი, რომელიც თავის დროზე რუსეთში იყო მიღებული და რომლის მეშვეობითაც პოლიციას ფაქტორად ნებისმიერი შეკრების შეზღუდვა შეეძლო და ასე ვთქვათ შეეძლო ის რომ უბრალოდ შეკრება არ შემდგარიყო ჩვენ თუ შევადარებთ რუსეთში აი ამ მიღებულ კანონებს ეს ერთ-ერთი მისდევს სამწუხაროდ ეს პროცესები არც კანონპროექტში და არც მის განმარტებით ბარათშია შავი თეთრზე დაწერილი ახალი ცვლილებები ზუსტად რას ეხება საკანონმდებლო ორგანო მესამე მოსმენით დაჩქარებული წესით შეკრებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონში ის ცვლილებები მიიღო რომელიც ბუნდოვანია და ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს იზღუდება დროებითი კონსტრუქცია თუმცა განმარტებული არ არის რა იგულისხმება დროებით კონსტრუქციაში ეს შეიძლება იყოს კარავი, ხმის გამაძლიერებელი, სცენა და ნებისმიერი რამ, რაც მათთვის უბრალოდ მოსაწონი არ იქნება. Მარტივად რომ ვთქვათ, მათ ხელშია სრული ძალაუფლება და ამ კანონის სახით ინტერპრეტაციის დიდი შესაძლებლობა აქვთ. ყველაფერზე შეუძლიათ დაგვაჯარიმონ ან დაგვიჭირონ. Მე მგონია, რომ ეს არის უბრალოდ ადამიანების შესაშინებლად ეს კანონი, თორე რეალურად ჩვენ გუშინ წინ გვიჭერდნენ ისე, რომ ეს ყველაფერი არ ეწერა ჩვენს კონსტიტუციაში, არ ეწერა ჩვენს კანონში, თუმცა ეს მათ ხელს არ უშლიდათ. უბრალოდ ეს არის ადამიანების შვის ნიჰილიზმის გასაღრმავებლად და ასევე შესაშინებლად. თუმცა ესენი 11 წლიანი გამოცდილებით ვერ მიხვდნენ, რომ ადამიანები როცა ვიბრძვით თავისუფლებისთვის, სიტყვის თავისუფლებისთვის, ჩვენ შეუძლებელია შეგვაშინოს ჯარიმა ან დაკავება.
Poliția gadațuați, rodi შეიძლება აქციაზე კარვის გაშლა და როდის არა. Მალე იმასაც კანონის სახით შეგვიზღუდავენ, როდის და რამდენ ადამიანს შეგვიძლია საკანონმდებლო ორგანოსთან ან სხვა სტრუქტურასთან შეკრება და მდუმარე აქციის გამართვა. Სხვა დამატებითი კონსტრუქციების მიტანა ხომ უკვე დასჯადია. Ის ვინც მაინც გადაწყვიტავს დროებითი კონსტრუქციების მოწყობას, აქციაზე კარავს დადგამს ან სცენის აწყობას მოინდომებს, სამართალდამცავები ასეთ ბოროტმოქმედს დააჯარიმებს 500 ლარით ან 15 დღემდე ვადით დააპატიმრებს. Ხოლო თუ კანონდარ მხვევი აქციის ორგანიზატორი იქნება, მაშინ მისი ჯარიმა 5000 ლარის ოდენობით გაიზრდება და ადმინისტრაციული პატიმრობა 15 დღემდე ვადით განისაზღვრება. Am canonში ჩასრომ რაღაცა სივრცეს იტოვებენ იმისთვის რომ ეს შეზღუდვები მოვარგონ ყველაფერს რაზეც თვითონ იფიქრებენ რომ ეს ახლა შეიძლება რომ მათი ძალაუფლების რაღაც გარღვევისთვის აღმოჩნდეს დიდი ნაბიჯი მოქალაქეების მხრიდან გადადგმული რომ ავიც მაგალითად და დინამიკით მოვიდნენ ან რაღაც ნებისმიერ რაღაცა რაც შეიძლება კონსტრუქციაში გავიდეს და კონსტრუქციაში შეიძლება გაიყვანონ მართლა ყველაფერს არავს თუ არ დაგვადგმევინებენ ჩავიცვამთ როგორც დღეს ჩავიცვით დინამიკებზე და რავი ეკრანზეც რაღაცას მოვიფიქრებ ხრელს ვიყავით ისეც, რომელთაც ჩვენ შევძლებთ, რომ საქართველოს სუვერენიტეტი და ჩვენი ქვეყნის ინტერესები დავიცვათ. პროტესტის შეზღუდვას პროტესტით ეუპასუხეს. Parlamentul შენობის უკან ის ადამიანები შეიკრიბნენ, რომლებიც რეპრესიულ კანონპროექტს ეწინააღმდეგებოდნენ. Კარვებითა და ხმაურით ცდილობდნენ საკუთარი ხმა ხელისუფლებისთვის მიეწვდინათ. Ქართული ოცნების ლიდერებმა კი გარდა დაჩქარებული წესით კანონის მიღებისა, მათი დაცინვაც დაიწყეს და მათთან ერთად საქართველოს პრეზიდენტის ინსტიტუტიც შეურაცხყვეს. Ჯერ აბსურდული და კანონსაწინააღმდეგო განცხადებით ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე გამოვიდა. Გადავწყვიტეთ შეკრებების შესახებ კანონში ცვლილებები არ გავუგზავნოთ პრეზიდენტს ხელმოსაწერად, რადგან ეს კანონი პარლამენტმა არა საქართველოს კონსტიტუციის 45-46 მუხლების, არამედ 36 მუხლის საფუძველზე მიიღო. Შესაბამისად კანონი პრეზიდენტის ხელმოწერის გარეშე დაუყოვნებლივ შევაძალაში. Არსებობს ორი შემთხვევა, როცა იღებ კანონს, ერთი როცა პრეზიდენტის თანამონაწილეობით იღებ კანონს და მაშინ ჭირდება ამას გაგზავნა ხელმოწერა, მეორე შემთხვევა, როდესაც იღებ კანონს 35 მუხლის საფუძველზე. რომელი კანონია მიღებული? ეს გადავწყვიტეთ ბაცო ეს. არა, სხვა რომელი კანონია? ეს გადავწყვიტეთ. Შემდეგ მამუკა მდინარაძემ გვითხრა, ქართული ოცნების თავმჯდომარე ხუმრობის ხასიათზე იყო. Ერთი მარტივი ხუმრობით, 9.5 საათიანი ხუმრობით ჩამოიშალა მთლიანად ოპოზიცია, პრეზიდენტი, მის წარმომადგენლები, მათი კვალიფიკაცია, მათი ნარატივი, აი ყველაფერი, რაც კი ფეიკი ალაგეს ბოლო ერთი თვის განმავლობაში, ყველაფერი ჩამოიშალა ზუსტად 9.5 საათში. ეს ადამიანები ტრიბუნებიდან რომ გვეხუმრებიან და დაგვცინიან, მართავენ ქვეყანას და დიქტატურისკენ დიდ ნაბიჯებს დღესაც დგამენ. მათი დამსახურები ჩვენს ქვეყანაში ახლა უკვე კანონით იკრძალება ის, რასაც წლების მანძილზე ებრძოდნენ. Კანონი მათ მხარეს არ იყო, თუმცა ეს ხელს არ უშლიდათ. აქამდეც გვიჭერდნენ კარვის, აქციაზე დგომისა და პროტესტის გამოხატვის გამო. ქართული ოცნებისთვის 11 წელია რაც კარვები აღიქმება ისე როგორც მსუბუქი, თუმცა ძალიან საშიში კონსტრუქციები. ყველას გვახსოვს რუსთაველის გამზირსა თუ სხვა ტერიტორიაზე კარვების გაშლის გამო დიდი შეხვა შემოხვა, დაკავებები და კარვების წართმევის შემთხვევები. მარტო მაჩალიკაშვილი რომ გავიხსენოთ, სამართალდამცავები 10 თვე ებრძოდნენ შულკვდარი მამის ხანგრძლივი პროტესტის ფორმას. დასდევნენ როგორც მაჩალიკაშვილის ასევე სარალიძის კარავს. Ასევე აქონდროპლაზიის დიაგნოზის მქონე ბავშვების მშობლებს პოლიციამ კარვების გაშლის უფლება არ მისცა. Კიდევ არაერთი მაგალითის ჩამოთვლა შეგვიძლია. Და თუ ასეთი შემთხვევები საკმაოდ ბევრი გვაქვს და კანონის გარეშეც იჭერდნენ ადამიანებს და აჯარიმებდნენ მათ, მაინც რაში სჭირდებათ კანონი? Მე ვფიქრობ შეიძლება არის ასევე რაღაცა შეშინებაც შეიძლება საზოგადოების, რომ აი რაღაც ისე აღარ არის როგორც ადრე იყო და უფრო გამკაცრდება რეაგირება და უფრო შეზღუდული იქნება გამოხატვის ფარგლები, უფრო ალბათ ამაშინებელი ეფექტიც აქვს ამას ვიდრე პრაქტიკული, იმიტომ რომ ისედაც როდესაც პოლიციას არ უნდოდა და ქონდა ასეთი დავალება, კარვების გაშლის უფლებას არაძლევდა არავის მთელი ამ ბოლო წლების განმავლობაში, გვახსოვს ხო არაერთი საქმე.
კარვებისა და სხვა დროებითი კონსტრუქციების გარდა მათ აშინებთ პროტესტის გამო გარეთ გამოსული ხალხის რაოდენობა. სხვადასხვა წარწერებიანი ბანერები და რაც არ უნდა აბსურდული იყოს ცარიელი ფურცელიც. დიახა ქამდე მივედით სუფთა წარწერების გარეშე თეთრი ფურცლის გამო სულ რაღაც სამი თვის წინ უფლებადამცველმა ედუარდ მარიკაშვილმა 48 საათი წინასწარი დაკავების იზოლატორში გაატარა. Am საქმემ ძალიან კარგად გაუკეთა დემონსტრირება და წარმოაჩინა საქართველოს ხელისუფლების და ძალოვანი სტრუქტურების რეპრესიული ხასიათი. Anu razi arian iseni tsamstvelebi, zmatvis mishnelovani aris, rom quella adamiani, romelits ari kritikulad ganqobili khelisuflebis nabijebis da tkmendebebis mimart, isuna daekvemdebaros repressias, imitom rom erti ro tavis tavze ganitsados es repressia da misi aso vtkat negativuri efektebi da meore ro sazogadoebam dainakhos ro ki საქართველოს ხელისუფლება მზად არის, რომ მსგავსი რეპრესიები გამოიყენოს ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც გაბედავს და კრიტიკულ აზრს დააფიქსირებს. პარლამენტმა მორიგი რუსული კანონპროექტი დაამტკიცა. ახლა ჯერი საქართველოს პრეზიდენტზეა. Რამდენიც არ უნდა იხუმროს ირაკლი კობახიძე მიღებული საკანონმდებლო ცვლილებები ძალაში რომ შევიდეს, მას პრეზიდენტის ხელმოწერა სჭირდება. ვადა ორი კვირა, ან აწერს ხელს, ან ვეტოს ადებს. Მართველი პარტია კი ამ კანონის ამოქმედებით ცდილობს დააშინოს თავისი ქვეყნის მოქალაქეები. Პროტესტის გამოხატვის შესაძლებლობა შეუზღუდოს მათ. მომავალში კი ვინ საკუთარი აზრის დასაფიქსირებლად აქციაზე გამოვა და გააპროტესტებს ამა თუ იმ საკითხებს, ეს იქნება ჯანდაცვის, ეკონომიური თუ სოციალური პრობლემები, სამართალდამცავებისა და მართველი პარტიის გუნება განწყობაზე იქნება დამოკიდებული, რის გამო დააჯარიმონ თუ დააკავონ. Ideea ერთია, პროტესტის გაუქმების მცდელობა და რუსული საქმის უფრო მარტივად კეთება ხალხის შეწინააღმდეგების გარეშე.